ბლუზმა შემოიტანა, ნუ ალბათ ნახეთ წინა ვიდეოში ბარსელონა რეალი ავირჩი, დიდი გამოხმაურება მოყვა, მადლობა ვინც დაალაიქეთ და შემდეგ უკვე მომაფიქრდა რომ მოდი ვოლტა ვანგა ვიდეო გავაკეთო. დიახ, ვანგა ვიდეო, ნუ ვინც არიცით აგიხსნით რომ იქნება ყოველთვის სინამდვილეში ორი ძალიან მაგარი გუნდი თუ შეხვდება ერთმანეთს, აი ზუსტად მასეთ მნიშვნელოვან თამაშს გადავიღებთ, თუმცა ვოლტაში საინტერესო იქნება და დიახ დღეს იქნება ინტერი იუვენტუსი და მე გავაკეთე ესეთი რამ ჩვენს Facebook გვერდზე نيكოლოს 31-ზე, დიახ აი აქ ჩავატარე გამოკითხვა, რომელი გუნდი ავირჩიოთ ვითამაშოთ ვოლტაში 5-5-ზე და ნუ გამოკითხვაში არ გამიკვირდა და რონალდო და ასე ვთქვათ იუვენტუსმა აჯობა ინტერს და პლუს თქვენ უნდა დაგეწერათ, ყველას აქვს უფლება ჩემს გარდა, თქვენ უნდა დაგეწერათ 5 ფეხბურთელი 1 კარში და 4 წინ და რომელსაც ბევრი ლაიქები ექნებოდა თქვენს კომენტარს, ანუ შემადგენლობას, იმ გუნდით იმ ფეხბურთელებით ვითამაშებდი ვოლტაში. პლუს უნდა გამარჯვებული უნდა ყოფილიყო გამოკითხვაში, ანუ პლუს. და გამარჯვა რა თქმა უნდა იუვენტუსმა გამოკითხვაში 37 და რაღაც 37% ქონდა ინტერეს, დანარჩენი ნუ აქ იუვენტუსი აღარ წერია, პიემონტე კალჩო, ნუ იუვენტუსი არის და ნუ კომენტარებში გამარჯვა ანა ცოფურაშვილმა, რონალდო, დიბალა, ალექსანდრო, შესნი, დელიხტი. 7 ლაიქით, კომენტარში 7 ლაიქით, კიდევ ერთხელ შეგიძლიათ თქვენც მიიღოთ მონაწილეობა, ნუ შემდეგი ვიდეო, ნუ გუნდების ანონსი დაიდება. აი აქ უპრობლემოდ, აი ხედავთ ხო, Facebook ჩვენი page-ი არის, FIFA-ზე ინფორმაციების სტრიმი როდის დაიწყება, გამოკითხვები და ასე შემდეგ. აი ეს უნდა მოიწონოთ. არანაირი community YouTube-ზე იქ არაფერი არ იწერება, თუ ზან რაღაცა ისეთი არ ხდება. აი ეს მოიწონეთ და შეგიძლიათ აი ამ გვერდზე, Facebook გვერდზე მიიღოთ მონაწილეობა და რაც გითხარით გაითვალისწინეთ. ერთი მეკარე და 4 წინ მოთამაშე, 5-5-ზე ვთამაშობ და ნუ ბარემ ვიტყვი რომ აი ეს ჩემი ინსტაგრამი არის نيكოლოზ 31, თუ გაინტერესებს نيكოლოზი რას აკეთებს, რა ვარჯიშებს, უფრო აქტიური ვარ, ნუ სტორები და ასე შემდეგ. გამომყევით, დამოფოლოუეთ نيكოლოზ 31, მადლობა ვინც დამოფოლოუეთ და აი ესე ერთად ვიქნებით 5000-ზე თუ ავალ დაახლოებით 2000 მაკლია. კითხვა პასუხზე გავაკეთებ, ნუ ასე ვთქვათ ინსტაგრამ სტორებით, ალბათ იცით ბევრმა Q&A, ასე რომ რა ვიცი, გელოდებით. ხო, მოკლედ გამარჯვა ანამ 7 ლაიქით და რავი, აწი ორი მაგარი გუნდი თუ ერთმანეთს დაეტაკება სინამდვილეში იმ დღესვე დაიდება. ნუ გამოკითხვა ცოტა ადრე ჩავატარებ ხოლმე. Ну, албат იცით, რომ ვანგა ვიდეოში სხვანაირად იყო სიტყვაზე, რეალი ეთამაშებოდა გრანადას და ასე შემდეგ, გრანადა და რეალით ვოლტას ვერ ვითამაშებ, მხოლოდ და მხოლოდ მნიშვნელოვანი და ორი ძალიან მაგარი გუნდი რო იქნება, იმ შემთხვევაში გადავიღოთ ვანგა ვოლტა ვიდეო. გონი იდეალურია და წავედით, რა თქმა უნდა, სიძლიერეზეც ჩავატარე გამოკითხვა და ხედავთ. აჰა, აი ამის მეტი არა. ნახე, ლეგენდარი როგორ გენებოთ. Ну, бегинери, а самоყვარულო, ნახევრად პროფესიონალი, world class-ი და ну, აი ამით უნდა ვითამაშო نيكოლოზი, ну, FIFA-ში. Можно. Да, მოკლედ, რა ვიცი, წავიდეთ და დავიწყოთ და ну, შემადგენლობა ну, გაგაცანით იუვენტუსის და ინტერის არის ჰანდანოვიჩი, დევრიხი თუ არ ხდები, ლაზარო, მარტინესი და ლუკაკო. ძალიან მაგარი. მოკლედ წავიდეთ ახლა შეუდგეთ ვიდეოს. Ну, Барселона პლაზაზე ვთამაშობთ, საინტერესოა და ვა, მაგარია. ფორმება იდეალურია, ну, მანქანებიც მოძრაობს. ინტერი იუვენტუსი დღეს არის თამაში და ჰანდანოვის მედი და გაუტანე ახლა ლეგენდარიზე. ალბათ, ნახოთ. წავიდა და ინტერი იწებს. ვა. აინტერესოა. სიანო, რა კარგად მოატყუა. უფ, რა ტემპია, ბიჭო. ხო, ანუ აქ არის 5-5-ზე, რომელიც გაიტანს სიტყვაზე, ჩვენ თუ გავიტანეთ ერთ ფეხბურთელს დაგვაკლება და ესე ნენელა რა.
დიბალა, ნუ დიბალას. დელიხტის ფინტი არ გაიშვა. ვა, რა კარგი იყო, ბიჭო, გული გამისკდა. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. რონალდო ნუ სკილერია. ნუ ჯერჯერობით არ გადის გოლი. გადარჩა. აკაც გადარჩით. გამოსული იყო ჰანდანოვიჩი. ნუ ეს ავკენწლესავით. ნუ დროს ხედავთ. ძალიან თემა არის. აი რონალდო, არა რონალდოზე არ გავიდა. ну, хе, როგორ გვემატ. კარგია, ნახოთ. ვა, ვერ გავედით. დასარტყმელად. ჯარემები არის? ვაიმე, ვაიმე, რა გიქნა. ჰე, ნახედა. ჯერჯერობით იმენა იტალიის მატჩია. ძალიან დაძაბული არის აქ ვინც რავი გაიტანს. ნუ ჩარიმა, კიდე ჯარიმა არის, კი ბატონო. ჯერჯერობით ვერც ერთი. ვა. ვაუ. არა, არა, ფეიკი მინდა, და ვერ გავა. ო! ა, დელიხტმა მე რონალდო რატომ მეგონა? დელიხტმა გაიტანა, გათხარა. ნუ აქ გადმოტარება გააკეთა, ბრავო. გავა ხე ერთ ჩვენი ფეხბურთელი, ალექსანდრო გადის. ბატონო. და ლეგენდარიზე ძალიან ძალიან ისეთ თემა, კი ბატონო. ეხა უფრო დაიძაბება სიტუაცია 4-3-ზე, აუ რონალდო ბასკა. და უცბად გავიტა, არა, არა, ვერ მოყომარდა. უფ. არა. აх, დიბალა. ვერაკეთებ ჯერჯერობით პირველ ტაიმი დასრულდა. ბატონო. ნახოთ მეორე ტაიმი. აი იქნება 0-1, 0-1. იუვენტუსი უგებს ინტერს 2-4. საინტერეს. ну а роналдо майнц ისეთ სკილს ვერ აკეთებს იმიტომ რომ თო აი აქ გადაგვარჩინა აი მე რა კარგს უკეთებდი მაგრამ ვერ ვაი ერა ჩარიმა. რაიო ბიჭო. აუ ლუკაკუ და სკილი და გადავჭით, გადავჭით. ნუ იუვენტუსი გადარჩა. აუ ის რა ვეშაპია ლუკაკუტო. დაცვაში გვეთამაშება 1-1-ზე და ისევ და გავიტანა, გავიტანეს. ვახ, მაგარია ძალიან. ძალიან დაძაბულია ძალიან. ძალიან. იქ ლუკაკუს უკეთებდი მაგათაც, მაგრამ
ჩიო. ჯეირას თამაშობენ და გავიდა, ვინ გავიდა? ლაუტარო მარტინეს. წავიდა ეხა. 1-1 არის. და აх, შენი ვერ გავიდა. ვერ გავიდა. გამო, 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 გამო. აია. დელიხტის ფინცა უთხა. ნუ შრომ წვალობს. ისინი ფინტებს ვერ არაკეთებენ თუ ვერ აკეთებენ. არ ვიცი, იმენა ფეხბურთს მეთამაშები. რა ფინტებს იღებს? ნუ აქ მარტო სკილერი რონალდო მყავს და სხვა არა. ნეიმარი გაასორე. აი ეს დიბალა. ვაიმე რა ბურთი რა. იხ ძალიან ექშენი აი სტრაფად თამაში. ძალიან მაგარი. კიდე. ძე არის მეკარე. ვა ჩაჭრა. არა სწორი და და გავიტანა, გავიტანა. ლუკაკომ გაიტანა, ბრავო. უმა, უმას ფანტასი. ვა კაისერი იყო და ვინ გადის? სტეფან დებრი, დებრი ხტოს. აქ ჩვენ და გაუტანა. ა ვახტა ეგრევით. და ეს გოლი, ეს გოლი. აი მე რა ბურთი აიღო ჩი. აუ რა, ო ფინტით მინდოდა რომ გამეტანა და მოკლედ მოიგო, მოიგო ინტერმა 2-1. ნახოთ დაждდება თუ არა, საინტერესოა. და რავი, დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ და შემდეგი ორი ძლიერი გუნდით ვითამაშებ და რაც გითხარით ეგ გაითვალისწინეთ Facebook-ზე. აბა დროებით.